გამარჯობა. მოვკრალოთ ეღონთ ძალიან ცხელოდა და ძალიან დავიღალოთ, რომ მინდა გაჩვენოთ როგორ გამოვიყურებთ, იმიტომ რომ ყველა ვიტრაჟთან ჩერდებოდი და ვუყურებდი ჩვენს ფეხსაცმელს. ანუ ძალიან ისეთ შეფასება მაქვს, რატომ დიდი ხანია ვიცნობდი ვინას, დიდი ხანია არ შორდება ეს ფიქრი და ძალიან პატარა დროს დავთმობ. ბევრს ვლაპარაკობდით და ყველაზე მნიშვნელოვანი ის იყო, რომ ჩემზე ისიც რომნავდა, როგორც მე კონკრეტულად ჩემზე ვლაპარაკობ, სხვას არ განიხილავ, როგორც საუკეთესო ნათესავზე ის, როგორც შეგობა ხოთ. ეს ეთახო გახსოვთ, რომ გამომეგზავნა. ეს მაშინ სური, აბსოლუტურად ყოველთვის მაწურია დღეს. ჩავიცი რომ არ მიფიქრია. და მანქანაში რომ ჩავჯექი, ის მისი სათვალიც გავიკეთე და მისი გამოგზავნილი სუნა მომესხა და ჩემი ცხოვრებით ვცხოვრობ. მაგრამ ტოინი არ მაძლევს მოსვენებას. ეს მოსვენებელი რომელიც სულ მაწვია თელი დაფორმა ქუჩაში რომ შემოყრეთ და ინახავთ რომ ასეთ მდგომარეობაში ვარ, იმიტომ რომ საშინელი მზის ალერგია მაქვს. საშინელად ვიწვები, მიუხედავად არ ვარ ქათქათა პეტრი. გავშიმებნას კიდევ ხოლმე და შემოქარდი ამ წუთას. უბრალოდ უყურეთ ამ დახვეწილ ფეხსაცმელს, რომელიც აი შარო ზონანი ახეთ ყველაფრის. როგორ შეიძლება რომ ამას უყურეთ რა. ყველა ვიტრაჟში ვახედებდი ფეხს. ყველა ვიტრაჟში ისეთი ცხოველიანი მიყვარდა, მისი გამგზავნილი ყველაფერი და სხვანაირი ემოცია მქონდა სულ. ეხლა ასჯერ მეტად მიყვარს. შემედო კევი. წავედი გამოვიტრილზე. ეხლა ახტა სამდავათალია ტრაფიკი. არ მომასვენა იმან რომ მოვტყუდი და ეს იაფასიანი ც ვიტამინი როგორ ვაკატრე ჩემს თავს, რატომ გავკეთე. დავიწყე დღეს ონლაინ ძებნა აფთიაქებში. ბოლოს მოვიარე მარჯანიშვილი, შემოვიარე ფეხით ამ სიცხეში. ამ ფეხზე ხა უნდა მოვწმინდო სახლი ორანიტით, შესაბამისად შემოვალაჯე, თორე ისე ჩემს სახლს ფეხსაც არავინ არ გადის ჩემს გარდა. ხო და რა ხარ, არ მოგცე ვიტამინი არ და მინდა, იმიტომ რომ რაღაც ლაქები გამიჩნდა მიუხედავად იმის რომ ზის დამცავს ვიცავ, ავიკვიატე, ამოვიჩემე. ხო და დატესტო. ალი. ერთმა საყვარელმა გოგონამ დამიწერა, რომ ძალიან ბევრი ბეტადიანი ჩაასხიო. კიდე ვინდენი ჩავასხათ? უფრო მეტი. მე უთქვენ დატესტა უკვე. შემოსულია მე. დღვენი. კარგი ცა ვიტამინიო ეს ამბობს. ხედავთ. როგორი ხსნარი მივიღეთ? ხუნის გარეშე შევცო. ჩემი თინა ნაჩუქარი ყავდა. რავა ყველაფერი ნაჩუქარი გაქო. ხო, და ყველაფერს თავის დატვირთვა აქვს. აბსოლუტურად ყველაფერს. ცოტა ვილაპარაკოთ აი ამ შელახულ ყუთიან ცე ვიტამინზე. ნოვექსპერტ 25%-იანია პირდაპირ. კაიაო. მივედი და ავიღე მიშასი. მიშა. მერე დავდე და გითხარი რომ უფრო უკეთესი, კარგი ეფექტისთვის, ძალიან სწრაფი ეფექტისთვის და მალე ეფექტისთვის. ხოდა მირჩია ეს, რომელიც ღირდა 200 ლარი და ფასდაკლებით იყო 99 ლარად. და მიშა. ეს ფრანგულია, ის იყო ნიშარ კორეა, ნიშა.
კიდე ერთხელ გაიმეორებ და ენას მოგაძრობ და ვანებოთ თავი მის შას და დიდი განსხვავება არის, რა თქმა უნდა. აბებოთ. უყურეთ, ახლა რას უყავს? აბსოლუტურად პირვანდელ სახეს დაუბრუნებს. თქვენს თავს. დავინანებ ჩემ ასლარიანსა ვიტამინს, უბრალოდ ძალიან ბევრი ბეტადინი დაასხინა. ფაქტს ხო ხედავთ. ერთი სული მაქვს, როდის ვიჭუპჭუპებ და გადავიგრისავ სახეს. ხოლო ამას ახლა რა მოყვა? პარემართ განვიხილოთ. აქ დავალაგოთ და მე მიყვეთ და ამოვალაგოთ ჩვენი საჭმელები. ასეთი დიდი ჩემოდანი გამომატარეს. პროდუქტები 99 და მე გადამიხდია 99 და 45. ასეთი უმაღლესი ზღვის ჩანთანა. მომიწონა. ესე კონსეფციო გამოსაქცევად იდეალურია. არც წელს სულ მეუდება თუ არა ძალიან ეჭვება. ნამეტად. საჩუქრად ჩამიდეს ასეთი სახის ნიღაბი ნაჭრის კრემის შემცველი ნაჭრის ნიღაბი ღმა და ტენიანებს და კვებავს კანს. ერთი, ორი, 3 4 5 6 7 8 9 10 11 12 13 14 15 ცალი კოდალის თვალის კრემი ვიტამინი C. ასე მითხრა თვალის არისო და ბრალდიცოდნენ რომ ჩემი კლარინსის თვალის კრემი ისეთ მდგომარეობაშია გადაჭრილი მდგომარეობაში და ფაქტიურად აღარ არის. რომელსაც იმ ცენტრიდან ერთად ნაგავში მოგვთავს. ესე ჩავალოთ მე თავის ადგილი მიჩინა ყველაფერს რაც ქენო. შემდეგ დიდიყიდე აბეზანის სუნი. ალუბალზე არ ვიცი რა მჭერს. მიყვარს შეყარებული ვარ ერთი ჩახსა და ერთი ჩას. ამაში 4-ია, იმას 4 არ უნდა, ამაში 3-ია. ეხლა ამას რა უნდა? როგორაო? შეგუნდა ჩადო ამაშიო. ნახეთ როგორ ხარ ნაჩვენ და შეხვდება? აა. ეს უნდა გავხსნათ აშკარა. კეთილი ჩვენებით რამეს როგეთავებით. სასტიკად მიმგური ვარ. ვაიმე. როგორ მინდა რომ თქვენთან სუნიც ნაწილდებოდეს. იცი რომ არ არის ჯერთობისთვის კარგი, მაგრამ ჩემს აბაზანაში მისწია. და შეჭერებს
დავიბარდით ხარის ნებას და გავაკეთოთ. დავიწყოთ. ხელის ქაღალდი, რომელიც სულ საჭიროა სახლში. ერთი ადგილი ქაღალდი. ყურის საწნავი. ძალიან მოეწონა ნიკოლას და უბრალოდ ვიღიდა რომ იყოს. ორი ცალი ქათმის ფილე და ბრინჯი უნდა გავაკეთო შემდგარი ქათმი. რა თქმა უნდა. შოკოლადის სიხარცე ფასტათმობაში იყო. ჩვენი საყვარელი მაკარონი. მესამე დილა. ფასდათმობაში ნაყინი. მაკარონი. გადავიდეთ შემდეგ. ორი რომელსაც ნაკინა. სახელმწიფო დასავადებელი დასაკა. თამამიზა. Там задилия. Бананы. Джинджери. Да, пасдатмобаში იყო ეს წვერი მე მიყვარს ძალიან. 17 ლარამდე აწიეს ცხოვრიდან თუნდაც ვარიდან. ძალიან ზედმეტი მოსვით, მაგრამ ფასდათმობა იყო და წამოვახორე. წავედი ახლა და ვიქოქე.